მოგესალმებით, ეს არის ახალი 6-ზე ამ დროისთვის განვითარებული ახალ ამბებს. მე წრე არხი საინფორმაციო სამსახურის რეპორტიორებთან ერთად, მე ვასილი ვანოვჩიკოვანი გაგაცნობ. პარლამენტში ელჩების კანდიდატებს ხვდებიან თავდაცვისა და უშიშრობის, საერთაშორისო ურთიერთობათა და ევროინტეგრაციის საკითხთა კომიტეტებში მდახურულ კარს მიღმა დეპუტატები დიპლომატიურ სამსახურზე წარდგენილ 7 კანდიდატს უსმენენ. როდის დადგება ახალი ელჩების დამტკიცება პარლამენტის დღის წესრიგში და როგორ მიმდინარეობს შეხვედრები? ამაზე კონკრეტულად ქუთაისიდან ჩემი კოლეგა მირიან გორგოძე ისაუბრებს. მირიან, გისმენთ. შეხვედრა სულ რამდენიმე წუთია რაც დასრულდა. მე შეგახსენებთ, რომ თავდაცვისა და უშიშროების, ევროპასთან ინტეგრაციისა და საგარეო ურთიერთობათა კომიტეტების გაერთიანებულ სხდომაზე ელჩობის სავარაუდო კანდიდატებს მოუსმინეს. სულ საუბარია 7 სავარაუდო კანდიდატზე: უნგრეთში ზაზა კანდელაკი, ლატვიაში თეიმურას ჯანჯელია, ამერიკის შეერთებულ შტატებში წარდგენილია ელჩობის კანდიდატად არჩილ გეგეშიძე, ჩეხეთში ზალ გოქსაძე, უკრაინა მიხეილ უკლება, იტალია კარლოს იხარულიძე და საფრანგეთში და მონაკოში ელჩობის სავარაუდო კანდიდატია ეკა სირაძე დელონე. აღსანიშნავია, რომ შეხვედრა დახურულ ფორმატში გაიმართა და შესაბამისად ჩვენ არ გვაქვს საშუალება ვისაუბროთ თუ რა ხდებოდა თავად სხდომის მიმდინარეობისას, თუმცა ჩვენთვის ცნობილია დეპუტატების განწყობა. საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებმა მკვეთრად განაცხადეს, რომ მათ კანდიდატურებთან, 7-ვე კანდიდატურასთან მიმართებაში არანაირი დამატებითი ზედმეტი კითხვა არ გააჩნიათ და მათ პროფესიონალიზმში ეჭვი არ ეპარებათ. შესაბამისად უმრავლესობის მხრიდან ელჩობის სავარაუდო კანდიდატების დამტკიცებისას მათ რაიმე პრობლემა არ შეხვდებათ. მომავალი ელჩების კანდიდატურების განხილვა დღეისათვის ქუთაისისკენ მოემგზავრება, მე მგონი 7 ელჩი კანდიდატი, ძალიან საინტერესო პიროვნებები, გამოცდილი ადამიანები და მე მგონი, რომ ჩვენი კომიტეტებიც მე მგონი სათარიან და მე მგონი საინტერესო განხილვა, საინტერესო დისკუსია გამართა. ჩვენ დღეს წარმოდგენილი გვყავს ძალიან საინტერესო შემადგენლობა 7 ელჩობის კანდიდატისა, მათ აქვთ საინტერესო კონცეფციები თუ როგორ გააღრმავონ ურთიერთობები იმ ქვეყნებთან, სადაც ისინი წარმოდგენილები არიან ელჩებად. ჩეხებმა უკვე საპარლამენტო უმცირესობას შეხვედრიდან გამოსულმა საპარლამენტო უმცირესობის რამდენიმე წარმომადგენელმა განაცხადეს, რომ რამდენიმე კანდიდატის მოსმენის შედეგად მათ გარკვეულწილად იმედები გაუცრუდათ, მაგრამ მათი პოზიცია ასეთია: დამტკიცების შემთხვევაში მთავარია, რომ ყველა კანდიდატმა შეინარჩუნოს ის კურსი და მიმართულება, რაც უკვე საქართველოს წლების განმავლობაში აქვს აღებული. ჩვენი პიროვნულად და თითოეული ელჩის პოზიციები ჩვენ გავიაროთ და შესაბამისად გამოთქვამთ უკვე ჩვენს, თუმცა მე მგონია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება ამ ადამიანებისთვის, რომ გააგრძელონ ის პოლიტიკური კურსი, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ, ჩვენმა ხალხმა აირჩია. ეს არის პროდასავლური კურსი, ეს არის ინტეგრაცია ევროკავშირში, ეს არის ინტეგრაცია ნატოში. ბატონ გეგეშიძეს მას აქვს დიდი გამოცდილება საექსპერტო სფეროში მოღვაწეობისა და ოდნავ იმედგაცრუებული დავში, რადგან გარკვეული პოზიციები მისი, იგივე მაგალითად 2008 წლის ომის შემდეგ, რუსეთის აგრესიის შემდეგ საქართველოს საერთაშორისო ფორმატების გადახედვისა, სადაც ჩვენ აქცენტი ავიღეთ სწორედ მეორე მხარეთ, მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის დაფიქსირებაზე, ეს მან თავის დროზე მიიჩნია ზარნაბიჯად, ამასთან დაკავშირებით კითხე და სამწუხაროდ დამაკმაყოფილებელი პასუხი ვერ მივიღე. სამი კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე ელჩობის სავარაუდო კანდიდატების 7-ვე კანდიდატის მოსმენა უკვე დასრულებულია. ამ კანდიდატების დამტკიცება მოხდება იმ სესიაზე, რომელიც სავარაუდოდ ერთი კვირის შემდეგ გაიმართება. მადლობა, პარლამენტიდან მირიან გორგოძე საუბრობდა. კომპანია ჩერნო ენერგოს 760 თანამშრომლები კი დე-ფაქტო რესპუბლიკის პრეზიდენტსა და პარლამენტის თავმჯდომარეს მიმართავს და აფხაზური ენერგოსისტემის სასწრაფო რეაბილიტაციის დაწყებას სთხოვს. ენერგოსისტემა ენერგეტიკოსების ცნობით აფხაზეთში ელექტროენერგიის მოხმარებამ კრიტიკულად მაღალ ზღვარს მიაღწია, რასაც გამანაწილებელი ქსელი მისი ტექნიკური მდგომარეობიდან გამომდინარე ვერ უზრუნველყოფს. მიმართვის ტექსტიდან, რომელსაც სააგენტო აფსნი პრესი აქვეყნებს, ირკვევა, რომ ტექნიკურ მოწყობილობათა 80% ამორტიზებულია, ხოლო მისი რეაბილიტაციისთვის მილიარდობით რუსული რუბლია საჭირო. ამის საშუალება კი აფხაზურ ბიუჯეტს არ აქვს. ჩერნოგორ ენერგოს განცხადებას ოფიციალური თბილისიც ეხმიანება. რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი მიიჩნევს, რომ საქართველოს მთავრობამ აფხაზურ ენერგოსისტემაში შექმნილი რთული მდგომარეობა უყურადღებოდ არ უნდა დატოვოს და ენგურგესის ენერგიის რეალიზებიდან მიღებული თანხა აფხაზური ენერგოსისტემის რეაბილიტაციას უნდა მოახმაროს. ჩაერთვება თუ არა ქართული მხარე პრობლემის მოგვარებით
მდგომარეობაში და რა ფორმით არის შესაძლებელი მომავალი თანამშრომლობა? ნახეთ 9 საათზე ჩვენს მთავარ გამოშვებაში. დადგა ის მომენტი, როდესაც გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ, რომელიც აფხაზეთის ენერგოსისტემას არ დაგვანგრევინებს. ის მთელი 20 წლის მანძილზე საჭირო თანხების გარეშე ფუნქციონირებდა და მისი მდგომარეობა უკვე ვეღარანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. წლის განმავლობაში ჩვენი კომპანია ათეულობით მილიონ მანეთს ვერ იღებს. მოხმარებულ ელექტროენერგიაზე გადასახადს მოსახლეობის მხოლოდ 38% იხდის. დანაკარგები კი 50% აღწევს. ასეთი მაჩვენებელი მსოფლიოს არც ერთ ქვეყანას არ აქვს. ჩვენ მოქალაქეებს ეკონომიის არანაირი უნარჩვევა არ აქვთ, რის შედეგადაც ლამფის შუქით განათებული ფანჯრების სიმრავლე მივიღეთ. ასე გაგრძელება აღარ შეიძლება. როგორც მოგხსენებათ, აფხაზეთის მომარაგება ელექტროენერგიის ხდება ენგურგესის ხარჯზე და რა თქმა უნდა არსებული ქსელის რეაბილიტაცია მსყობში მოყვანა ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. თემაზე რა თქმა უნდა სამჯელო იქნება, სასაუბრო იქნება და ჩვენი მხრიდან გამოვდგოთ მსათყოფნას, განვიხილოთ ეს თემა. მათი განცხადება ეს არის დამაფიქრებელი, შემაშფოთებელი. თუ ჩათვლიან საჭოთო ქართული მხარე შეიძლება მეტად დაეხმაროს, ვიდრე ეხმარება ამ დღეს, მეტად ითანამშრომლოს, ეს იქნება ძალიან კარგი და დაწუნებული. ჩვენ ზაფიქნებით რათა ხარშია მოუდგეთ, მაგრამ თავს მოახვიოთ ახლა პროცესები და პოლიტიკად ვაქციოთ, ეს არ იქნებოდა სწორი. ყოველთვის უფრო მოგებიანი, როცა ეკონომიკა, როცა პოლიტიკა ცალცაკია. მე მგონი რომ თუ ჩვენ დავაჯერებთ აფხაზურ მხარესო, ჩვენ ზათავართ მართან ერთად გავიაზრო თუ როგორ შეიძლება უკეთესად მოხდეს ენგურგესზე გამომუშებული ენერგიის გამოყენება, დარწმუნებული ვარ რომ ეს ორივე საზოგადოებისათვის მისაღები და დამაკმაყოფილებელი იქნება. ილორის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის შემდეგ აფხაზური მხარე ბედიის მოქვისა და ლიხნის აღდგენა-რესტავრირებას გეგმავს. შესაბამისი ზეპირი განკარგულება პირველ თებერვალს ალექსანდრე ანქვამა გასცა. ჩაერთვება თუ არა ქართული მხარე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა აღდგენის პროცესში. დავით ახლიდიანი არკვევდა ოფიციალური თბილისის პოზიციას. ის ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩაგვეთვება. დავით გისმით. დიახვასილ, პირველ თებერვალს სოხუმში გამართა ეგრეთ წოდებული აფხაზური მთავრობის ხდომა, სადაც დეფაქტო პრეზიდენტმა ალექსანდრე ანქვაბმა გასცა ზეპირი განკარგულება, რომ დაიწყოს აფხაზეთის ტერიტორიაზე არსებული ხუროთმოძღვრების ძეგლების მასშტაბური რესტავრაცია. ამ საკითხს უკვე გამოხმაურება მოყვა თბილისში. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის პოზიცია ამასთან დაკავშირებით. საქართველოს უნდა კონდეს ბერკეტი იუნესკოს დახმარებით. მოგესწრეს სამივე ტაძრი ეს არის უნიკალური არქიტექტურული ძეგლი, კულტურული ძეგლი და უაღრესად მნიშვნელოვანი ფასეულობა არ მარტო ქართველი ერისათვის, აფხაზი ერისათვისაც. ერთადერთი საშუალება საქართველოს აქვს დღესდღეობით ჩართოს იუნესკოს ექსპერტები. და მე მგონი რომ ამ შემთხვევაში კულტურის სამინისტრო ალბათ ამ მიმართულებით იმოქმედებს. აფხაზური მხარის მიერ ლიხნის ბედიისა და მოქვის ისტორიული ძეგლების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით დღეს განცხადება გაკეთდა ასევე კულტურის სამინისტროში. ჩვენ მუშაობთ ამ თემაზე და უკვე 9 საათიან გამოშვებაში შემოგთავაზებთ ამ თემასთან დაკავშირებულ სიუჟეტს. დავით ახვლედიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს პრეზიდენტი პარლამენტის წინაშე ყოველწლიური მოხსენებით აღარ წარსდგება. ეს გადაწყვეტილება საკანონმდებლო ორგანოს ბიუროს დღევანდელ სხდომაზე უმრავლესობამ მიიღო. ქვეყნის პირველი პირის გამოსვლამდე მართველი გუნდი საკონსტიტუციო ცვლილების გატარების მოთხოვნით გამოდის. უმცირესობაში კი ამბობენ, რომ მიხეილ სააკაშვილი გამოსვლისა და დებატებისთვის მზად არის, უმრავლესობა კი არა. თემას თამთა ჯანაძე განაგძობს. საკანონმდებლო ორგანოს ნაცვლად საქართველოს პრეზიდენტი საზოგადოების წინაშე ყოველწლიური მოხსენებით ამჯერად ეროვნული ბიბლიოთეკიდან წარდგება. როგორც პრეზიდენტის ადმინისტრაციაში აცხადებენ, პრემიერ-მინისტრის მოთხოვნით საპარლამენტო უმრავლესობა მიიღო უპრეცედენტო გადაწყვეტილება და პრეზიდენტს საკუთარი კონსტიტუციური უფლების გამოყენება აუკრძალა. იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრის მოთხოვნით უმრავლესობა უარი განაცხადა პარლამენტში პრეზიდენტის კონსტიტუციით გათვალისწინებული ყოველწლიური ანგარიშის მოსმენაზე, პრეზიდენტმა მიიღო გადაწყვეტილება ხვალ ეროვნული ბიბლიოთეკიდან მიმართოს საზოგადოებას იმავე მიმართვით, რომლითაც ის უნდა წარდგარიყო საკანონმდებლო ორგანოში. მე აქვე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ საპარლამენტო უმრავლესობის გადაწყვეტილებას. მათი პოზიციიდან გამომდინარე, ხვალ ყოველწლიური მოხსენებით პრეზიდენტი საკანონმდებლო ორგანოში აღარ წარდგება, რადგან საპარლამენტო უმრავლესობაში ფიქრობენ, რომ ჯერ სათანადო გადაწყვეტილება უნდა იქნას მიღებული საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით და მხოლოდ ამის შემდეგ მოხდება პრეზიდენტის მიერ თავისი კონსტიტუციური უფლების გამოყენება, რასაც საპარლამენტო უმცირესობაში ბუნებრივია უარყოფითად აფასებენ. ჩვენ პარტიის ძემ საქართველოს კონსტიტუციას, ჩვენ პარტიის ძემ ყველა ის საქართველოს კონსტიტუციის დაგანსაზღვრული
პარტიის პრეზიდენტის უფლებებს, რომელიც ძალიან კონსტიტუციაში, მაგრამ მოსულში ჩვენ პარტიის წევრს საკუთარ თავსაც და ჩვენ გინდა, რომ შედგეს საქართველოს პრეზიდენტის მოხსენება საქართველოს პარლამენტში. Парламентში, რომელიც არის სათანადო უფლებამოსილებით აღჭურვილი და არა უბრალოდ ადამიანების ერთობა, რომლის გადაწყვეტილებაც პრეზიდენტს შეუძლია გადაწყვეტილება, რომელიც დღეს არის მიღებული, მიგვანიშნებს იმაზე, რომ საპარლამენტო უმრავლესობა არ არის მზად პოლიტიკური დებატებისთვის. ისინი მშვენივრად ხედავენ, რომ არ აქვთ არგუმენტები იმისა, თუ რატომ არ კეთდება არაფერი ამ ასეთ დღის განმავლობაში, რატომ არ გაკეთდა არაფერი, ასეც ისინი ხალხს მიდებოდნენ. და ამის მაგივრად ერთადერთი რაც მუშაობს, ეს არის რეპრესიული მანქანა და ეს არის მცდელობა საკონსტიტუციო გადატრიალებას. ცნობილი იყო, რომ საქართველოს პრეზიდენტი საკანონმდებლო ორგანოში დაახლოებით 14 საათზე გამოცხადდებოდა, თუმცა ამდრომდე უცნობია, როდის მივა ის ეროვნულ ბიბლიოთეკაში. ეს თამთა ჯანაძე იყო, მადლობა. ახალი ფრაქცია თბილისის საკრებულოში. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოსთვის ყოფილმა ქრისტიან დემოკრატებმა. ჯაბა სამუშია, მზაზა გაბუნიამ და კახა ბროკიშვილმა ჩამოაყალიბეს. ფრაქციის მიზანი საკრებულოში უმრავლესობის დასუსტება და ნაციონალური მოძრაობის უმცირესობაში გადაყვანა. ფრაქციას ამის გასაკეთებლად კიდევ 7 დეპუტატი ჭირდება, რაზეც ფრაქციის წევრთა განცხადებით მოლაპარაკებები კონკრეტულ პირებთან უკვე დაიწყო. უმრავლესობის განცხადებით მათი პოზიციების დასუსტება მუქარითა და ზეწოლით ხორციელდება, რაც არადემოკრატიული მოქმედება. შეიძლება თუ არა ბალანსი დედაქალაქის თვითმმართველ ორგანოში და ვინდა იკავებს საკრებულოს თავმჯდომარის პოსტს, ნახეთ ჩვენს მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. მე ვდგები იქ, სადაც მთელი ახლის განმავლობაში საზოგადოება ჩემგან ითხოვდა გამდგარიყავი. ვდგავ ნაბიჯს, რომელთაც ვაგრძელებთ ბრძოლას გიგი უგულავას და მისი პოლიტიკური გუნდის მიერ თბილისის მართვისას დაშვებული შეცდომების წინააღმდეგ. და სათავეში უდგები ფრაქციას ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს. გუშინ თუ გუშინ წინ გაკეთა კიდევაც განცხადება ჩემი ერთ-ერთი კოლეგის მიერ, რომ 2-3 თვე დაჭირდება ქართული ოცნებას იმისთვის, რომ აქ უმრავლესობაში მოვიდნენ. და ეს 2-3 თვე რატო რა შეჭირდებათ მოვიდნენ და ამარცმნონ და მეც დაუჭერმათ ხარს ამა თუ იმ საკითხში, თუნდაც თანამდებობასთან დაკავშირებით. ალბათ 2-3 თვე ჭირდება ახალი საქმეების შეკერვას, იმიტომ რომ რაც შეიკერა, იმან შედეგი ვერ მოიტანა. და თითქოს ზეწოლის ხდება, პროკურატურის დაბერების მეთოდებით ხდება. ხალხის გადაბირებასაც არ არის. რამდენთაც მე ვიცი, ის ადამიანები არც მოიაზრებიან ახალ უმრავლესობაში, რომლებსაც დღეს იბარეს პროკურატურა. პროკურატურას ძალიან სერიოზული ლოგიკური ეჭვები აქვთ იმ პროექტებთან დაკავშირებით, რომელიც ქალაქში მიმდინარეობდა. პრივილეგირებული კომპანიები თბილისის მერიაში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის კვლევის მიხედვით ჩეპესეები, ექსპრესი, აუტდორ ჯიმ, საქართველოს ლატარიის კომპანია, მაგისტრი მედია. და ნუგეში სხვადასხვა კომპანიებთან შედარებით გარკვეული პრივილეგიებით სარგებლობდნენ და მათ სასარგებლოდ მუნიციპალიტეტი გადაწყვეტილებებს უკანონოდ იღებს. ამ კომპანიების ჟიხეურები ქალაქში კი კანონდარღვევით განლაგდა. კვლევაში, რომელსაც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია აქვეყნებს, ნათქვამია, რომ არსებობს საფუძვლიანი ვარაუდი, რომ ამ კომპანიებს ელექტრონულ აუქციონებში მონაწილეობა საერთოდ არ მიუღიათ. საქმის დეტალები ნახეთ ჩვენს მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. ჩვენ შევისადეთ შეგვესწავლა, რამდენად მონაწილეობდნენ ამ აუქციონებში ის კომპანიები, რომლებიც პრივილეგიებულ სტატუსით სარგებლობდნენ, დომინანტი როლი ეჭირათ მათ ბაზარზე მანამდე თბილისში, და ამ კვლევის შედეგად დადგინდა, რომ კომპანიების დიდი ნაწილი, რომლებსაც პრივილეგირებული ფუნქციები ჰქონდათ მაშინ ქალაქში, რეალურად არ მონაწილეობდნენ აუქციონებში. ბევრ მათგან საერთოდ არ მიუღია მონაწილეობა და არც თქვა აუქციონის შედეგად ჯიხური არ აქვს ქალაქში განთავსებული. ამავე დროს გასულია ის ბადა, რომელიც არქიტექტურის სამსახურის მიერ მათ მიმართ იყო განსაზღვრული ჯიხურის განთავსებული თავობაზე. იმ კომპანიებს, ვისაც აღნიშნული ინიციატივამდე ჰქონდათ ხელშეკრულება გაფორმებული არქიტექტურის სამსახურთან, ის კომპანიები ჩვეულებრივად განაგრძობენ მუშაობას და როდესაც დაუმთავრდებათ ხელშეკრულების გათვალისწინებული ვადა, შემდგომში უკვე მოექცევიან აღნიშნული რეგულაციის ქვეშ. ნუგეშმა მიიღო მონაწილეობა, არავითარი კანონი არ დაურღვევია, მიიღო მონაწილეობა თბილისის მერიის მიერ გამოცხადებულ აუქციონში 1000 ჯიხურის პროგრამით, რომელიც გამოცხადდა. 1000 ჯიხურიდან ჩვენ მოვიგეთ 67 ადგილი სხვადასხვა უბანში, ძირითადად ეს არის პერიფერიები თბილისის, და გამოიმარჯვა იქ.
ახალი 6-ზე პირდაპირ ეთერში დაბრუნდა. გურამ დონაძეს ბრალი დაუსრებლად წაუყენეს მთავარმა პროკურატურამ ბუტარობაქიძის მკვლელობის საქმეზე. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის ყოფილი უფროსი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში დაადანაშაულა. დღესვე უწყებაში დაკითხვაზე ისან სამგორის რაიონის გამგებელი თემურ გრიგალაშვილი დაიკითხა. პროკურატურასთან არის ჩემი კოლეგა ზვიად ხუჯაძე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ზვიად, თუ არის გამოძიებისთვის ცნობილი, სად იმყოფება ამჟამად გურამ დონაძე? ამ დროისთვის გამოძიებისთვის უცნობია სად იმყოფება გურამ დონაძე. მან უკვე საქართველოს ტერიტორია დაახლოებით 4-ზე მეტია დატოვა. დღეს თავმჯდომარე პროკურატურამ გურამ დონაძეს ბრალი სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში წაუყენა. საქმე ეხება 2004 წელს ეგრეთ ჩოგურთის კორტებთან მომხდარ ტრაგედიას, რა დროსაც ერთი ახალგაზრდა 19-ის ბუტარობაქიძე გარდაიცვალა. როგორც გამოძიების მიხედვით გინდება ბუტარობაქიძის საქმეში ფიგურირებს იარაღი, რომელიც თავიდან არ ჩანდა და როგორც გამოძიება ამბობს, გურამ დონაძის უშუალო მითითებით აღნიშნული იარაღი შემდეგ დაფიქსირდა შემთხვევის ადგილზე და მოხდა მისი გადაღება. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ გურამ დონაძის ადვოკატის კახაშონიას კომენტარი. გურამ დონაძეს ბრალი წაუყენეს 322-ე მოხდის მესამე ნაწილით. ეს გახლავთ სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება და თემა ეხება რობაქიძის საქმეს. იარაღებთან დაკავშირებით არის, უბრალოდ მოცულობით ძალიან ბევრია საქმის მასალები, მტკიცებულებები გადმომეცა სრული მოცულობით. დღესვე საქართველოს მთავარ პროკურატურაში დაიკითხა ისანი სამგორის რაიონის გამგებელი თემურ გრიგალაშვილი ეგრეთ წოდებულ კაჩინსკის სკვერის საქმესთან დაკავშირებით. შეგახსენებთ, 2012 წელს კაჩინსკის სახელობის პოლონეთის გარდაცვლილი პრეზიდენტის კაჩინსკის სახელობის სკვერი გაიხსნა კაჩინსკის ქუჩაზე, როგორც გამოძიებით არის ცნობილი. აღნიშნულ ტერიტორიაზე კერძო მესაკუთრის მფლობელობაში არსებობდა ბენზო გასამართის სადგური, რომლის აღების შემდეგაც მოხდა აღნიშნულ ტერიტორიაზე სკვერის გაშენება. სწორედ ამ საკითხს უკავშირდებოდა დღეს მოწმის სახით თემურ გრიგალაშვილის დაკითხვა. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ დაკითხვიდან გამოსული თემურ გრიგალაშვილის კომენტარი. გამოძიებას ჰქონდა შეკითხვები ლეკაჩინსკის სკვერის მშენებლობასთან დაკავშირებით. მე ჩემი აზრით ამომწურავი პასუხები დავეცი ჩემი კომპეტენციის ფარგლებში ყველა დასკვნის შეკითხვას. კაცის მოჩარია რა საქმეა კორექტული. კონკრეტულად დაინტერესებდათ? შემდგომი საკითხები, თუმცა გამოძიების ინტერესებთან გამომდინარე მე ამ ეტაპზე დაკონკრეტებით თავს შევიკავე. აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით გამოძიება კვლავ გრძელდება. ხოლო რაც შეეხება გურამ დონაძის საქმეს, მას ახალი ღონისძიების სახით სასამართლო უახლოეს დღეებში წაუყენებს ბრალს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში კი გურამ დონაძეს კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით 5-დან 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. მადლობა პირდაპირ ეთერში ზვიად ხუჯაძე საუბრობდა. თბილისის საკრებულოს წევრებს კი ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში ეკითხავენ. გავრცელებული ინფორმაციით, სამი დეპუტატი თბილისის ჯგუფის საქმეზე ეკითხება. საგამოძიებო უწყებასთან არის ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე. გვანცა, ხომ არ დასრულებულა საკრებულოს წევრთა დაკითხვა ამ დროისთვის? დაკითხვა მთლიანად ჯერ არ დასრულებულა, თუმცა საგამოძიებო ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური უკვე დატოვა მერის საბავშვო ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელმა რამა სულამანიძემ და საკრებულოში ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ ნიკოლოზ ხაჩირაშვილმა. ამ წუთებში დაკითხვაზე იმყოფება ნაციონალური მოძრაობის სამგორის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი გიორგი ხახნელიძე. ყველა მათგანი თბილისის ჯგუფთან დაკავშირებით იკითხება. რამა სულამანიძეს განცხადებით დაკითხვა შეეხო მის ნაციონალური მოძრაობის დიდუბე ჩუღურეთის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელად მუშაობის პერიოდს. ასევე ის დაიკითხა როგორც თბილისის ჯგუფთან, ასევე კოორდინატორებთან და მათი დაფინანსების წესთან დაკავშირებით. ნიკოლოზ ხაჩირაშვილი კი აღნიშნულს ხელისუფლების მხრიდან პოლიტიკურ და ფსიქოლოგიურ ზეწოლად აფასებს. საუბარი იყო ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორებთან დაკავშირებით. ეს ცნობილი თემა არის და ამასთან დაკავშირებით
ჰქონდათ კითხვები, დასაზუსტებელი კითხვები, რომელზედაც გავიცხადე. კოორდინატორების დაფინანსებასთან დაკავშირებით თუ როგორ ხდებოდა და საიდან ხდებოდა ეს ყველაფერი, რაზედაც მივეცი შესაბამისი პასუხები. მე რაც ვიცოდი და რა ინფორმაციაც გქონდა. თემა იყო გლობალური მიმდინარე საკითხები, ჩვენი პოლიტიკური ჩართულობა 2007, 8, 9, 10 და ასე შემდეგ. ძალიან მარტივად შეიძლება იხსნას, რომ ეს ნაციონალურ მოძრაობაში რა ფორმით ვიყავი ჩართული, ისევე როგორც ნებისმიერი ჩემი პოლიტიკა. ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრები თანაგუნდელების დაკითხვას საკრებულოში მყარი უმრავლესობის დაშლის სურვილს უკავშირებენ. ჩვენ ვფიქრობდით, რომ ერთად გაგვეკეთები აგვეშენებია და ეს მშენებლობა ყოფილიყო საქართველოსთვის ნამდვილად მაჩვენებელი, მაგრამ ასეთი დონით, ასეთი არსებობით მე არ ამგონია, რომ რამე გამოვიდეს. რა გინდათ ბატონებო, ჩვენი განადგურება? ერთ პარტიული სისტემა განა ოდესმე ამართლებდა? ეს არის ძალიან შეიძლება ითქვას აღვირახსნელი კამპანია უკვე. ეს ფორმები არ შეიძლება ესე მიმდინარეობდეს. ყოველდღიურად რამდენიმე დეპუტატის დაბარება სხვადასხვა ძალოვან უწყებებში, დღეს არის ფინანსური, ხვალ იქნება გენერალური პროკურატურა, შემდეგ იქნება ალბათ კრიმინალური და ასე შემდეგ რა. ანუ ეს არის ზეწოლა, მე პირდაპირ ვაცხადებ, ეს არის ზეწოლა ფსიქოლოგიური ქალაქ თბილისის საკრებულოს დეპუტატებზე და ეს გუშინარ დაწყებულა. პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის მრჩევლის და ყოფილი ფინანსთა მინისტრის მოადგილეს გიორგი გოდაბრელიძეს ის დაახლოებით 6 საათისთვის უნდა მოსულიყო საგამოძიებო სამსახურში. მამაყურებელს შევახსენებ, რომ საკრებულოს წევრებს ფინანსთა სამინისტრო საგამოძიებო სამსახურში დაახლოებით 5 საათის განმავლობაში კითხავდნენ. პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე საუბრობდა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ხვარბეთის მოსახლეობა მდინარე ბჟუჟიდან ინერტული მასალების მოპოვებას აპროტესტებს. მოსახლეობამ ჩინური კომპანიის წარმომადგენლებს დღეს მუშაობის საშუალება არ მისცა და მდინარესთან მისასვლელი გზა გადაკეტა. აქციის მონაწილეები მოითხოვენ შეწყდეს ქვიშაღორღის მოპოვება წინააღმდეგ შემთხვევაში კი ცენტრალური მაგისტრალის გადაკეტვით იმუქრებიან. შეპეგსე გზამშენი 18-ის დირექტორის თქმით, კომპანია ინერტული მასალების გატანას წესების დარღვევით ახდენს, რის გამოც გზა ზიანდება. აქციის მონაწილეებთან კომპანია სინო ჰიდროსის წარმომადგენლები არ გამოჩენილა. ვიშველონ, მე დაგვეხმარონ, მეტი რა უნდა გავაკეთოთ? თუ არა გავაკეთებთ უარეს ამბავს ისეთ, რომ შეიძლება მერე რამე მოყვეს ამას, თუ არ მომგაქცევენ ყურადღება. აუცილებლად გავაკეთებთ. ჩემი ხელმძღვანელობით, რომ მოხოცებული კაცი ვარ, მე გავაკეთებ ამას. აუცილებელია სასწორების დადგმა გზაზე, რომ მოხდეს გამოსული ინერტული მასალის აწოდა და გადატვირთული მანქანის მოძრაობა უნდა აიგრძელოს სასწრაფოდ. რო არ მოხდება, ჩვენ აღზრდილია წყობიდან გამოსული. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის დაბა ნასაკირალისა და სოფელ დვაბზუს რწმუნებულების სამართალდამცავ სტრუქტურებში დაკითხვაზე დაიბარეს. ამის შესახებ განცხადება ნაციონალური მოძრაობის ოზურგეთის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარემ გააკეთა. მისი თქმით, რწმუნებულებზე მორალური და ფსიქოლოგიური ზეწოლა ხორციელდება, რათა მათ დაკავებული თანამდებობა დატოვონ. სოფელ დვაბზუს რწმუნებული ვაჟა მახარაძე ამბობს, რომ გამოძიებას არჩევნებთან დაკავშირებით ჰქონდა კითხვები. შინაგან საქმეთა სამინისტროს გურიის სამხარეო სამართველოში კი კომენტარს არ აკეთებენ. ჩემთვის ამდენათაც ცნობილია, დღეს დაბარებული ყავდათ პოლიციაში დვაბზუს და ნასაკირალის წმუნებულები და ვეჭვობთ, რომ ეს არის მასიური ხასიათის უკვე და თვლით, რომ მე გარის ფსიქოლოგიური ზეწოლა ადამიანებისათვის. ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური საქართველოსში მოქმედი კომერციული ბანკებისა და ეროვნული ბანკის წარმომადგენელს შეხვდა. შეხვედრაზე განეხილეს საბანკო სექტორის როლი ქვეყნის ეკონომიკური ზრდის პოზიტიურ ტენდენციებში. ისაუბრეს და იმსჯელეს საბანკო სექტორში არსებულ მდგომარეობასა და სამომავლო პერსპექტივებზე. ბაზარზე საკრედიტო აქტივების საკითხზე და ქვეყანაში ფასიანი ქაღალდების ბაზრის განვითარებაზე. ალე ყოფილი ვარ ამ შეხვედრით, მიუხედავად იმისა, რომ ბევრ მათგანთან ჩვენ პირველად გქონდა დღეს შეხვედრა, ძალიან საქმიანი იყო ეს შეხვედრა, ჩვენი ხედვები გავაცანით, მათ შორის პროგნოზები მაკროეკონომიკური და შევეცადეთ გაგვერგო ის ასე ვთქვათ პრობლემები, რომელიც კომერციულ ბანკებს აქვთ. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შევთანხმდით, რომ ისინი ფინანსთა სამინისტროსგან ყოველდღიურ რეჟიმში მიიღებენ ინფორმაციას ბიუჯეტის შესახებ, ინფორმაციას იმ პროცესების შესახებ, რომელიც
საქართველოს ეკონომიკაშია. იყო მიმოცულ აზრების ეკონომიკაში მიმდინარე მოვლენების, რაც ბუნებრივია, კარგი ფაქტია. ფინანსთა სამინისტრო არის აბსოლუტურად გახსნილი, გამჭვირვალე საბანკო სექტორის და ბიზნესის ხრიდან და ფიქრობ, რომ კარგი მაჩვენებლები ჰქონდა ჩვენ იანვარში ეკონომიკურად და ეკონომიკურის და წლის მეურნეხავში კიდევ უფრო კარგი იქნება. იაპონიის საელჩოში იაპონიის მთავრობის მიერ ადამიანთა უსაფრთხოების პროექტების ფარგლებში დაფინანსებული 7 პროექტის საზეიმო ხელმოწერის ცერემონია გაიმართა. ხელმოწერა მოხდა საელჩოსა და 7 არასამთავრობო ორგანიზაციას შორის. აღნიშნული პროექტები მიზნად ისახავს ამბროლაურის მუნიციპალიტეტში სოფლის მეურნეობის ხელშეწყობის მიზნით ფერმერთა კოოპერატივის ცენტრის დაარსებას, ფოთის ნომერ 16 და ხაშურის ნომერ 1 საბავშვო ბაღების რეაბილიტაციას, ხულოს მუნიციპალიტეტში სოფლის მეურნეობის ტექნიკის პარკის გაუმჯობესებას, თბილისში პროტეზირების რეაბილიტაციო ცენტრის მშენებლობას, ხელვაჩაურში სოფლის მეურნეობის პროდუქციისთვის სამაცივრო სისტემის დანერგვასა და ბათუმის არქეოლოგიური მუზეუმის რეაბილიტაციას. იაპონიის ოფიციალური განვითარების თანადგომამ საქართველოში სხვა პროექტებიც დააფინანსა, რაზეც საერთო ჯამში $365 მილიონი დაიხარჯა. მრავალი წელია იაპონიის საელჩო ახორციელებს სოციალურ პროექტებს საქართველოში. დღეს განსაკუთრებული დღეა, რადგან 7 პროექტს ვაწერთ ხელს. ამ 7 პროექტიდან 3 გამიზნულია სოფლის მეურნეობის სფეროში ფერმერების დასახმარებლად. დანარჩენი 3 უშუალოდ სოციალურ სფეროში და 1 კულტურული პროექტია. მე იმედი მაქვს, რომ საერთაშორისო თანამშრომლობა საბოლოო ჯამში ხელს შეუწყობს საქართველოში სიღარიბის დაძლევას და სოციალურ სფეროში წინსვლას. ეს დახმარება არის იაპონელი ხალხის კეთილინება და მოხარული ვიქნები თუ ქართველი ხალხი დაიმახსოვრებს ამას. ჯოჯან პიპო იაპონიის საელჩო ხელს ჩვენ წარმოდგენილ პროექტს, რომელიც თვალიცინებს ამბროლოს რაიონში ფერმერთა მოსახლეობის ცენტრის გახსნას, შენობის რეაბილიტაციას და მის განვითარების ხელშეწყობას, რომელიც შემდგომში ეს იქნება საკმაოდ სოლიდური რეგიონული ფერმერთა მოსახლეობის ცენტრი, რომელიც მომსახურება ფერმერებს. რუსულ ბაზარზე ქართული ღვინის დაბრუნების შესახებ მიმდინარე მოლაპარაკების შედეგები სოფლის მეურნეობის მინისტრმა და ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა ქართულ მეღვინეებს გააცნეს. ექსპო ჯორჯიას საგამოფენო დარბაზში გამართულ შეხვედრას ჩვენი კორესპონდენტი თამარ გოგესაშვილიც დაესწრო. თამარ, როგორ აფასებენ ქართული მეწარმეები რუსულ ბაზარზე დაბრუნების პერსპექტივებს? დღეს გამართულ შეხვედრაზე ქართულ მეღვინეებს იმ მოლაპარაკებების შედეგები გააცნეს, რომელსაც ქართული დელეგაცია რუსულ ბაზარზე დაბრუნებასთან დაკავშირებით აწარმოებდა შეხვედრა, რომელსაც 50-ზე მეტი ქართული ღვინის მწარმოებელი კომპანიის წარმომადგენელი ესწრებოდა სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით ჩატარდა. მიღწეული შეთანხმების შედეგად რუსულ ბაზარზე დაბრუნების საშუალება იმ კომპანიებს მიეცემათ, რომელიც მაღალი ხარისხის ღვინოს აწარმოებს. პროცედურები კი გისახის იქნება. კომპანიას, რომელსაც სურვილი აქვს მის მიერ წარმოებული პროდუქცია რუსულ ბაზარზე გაიტანოს, უნდა მიმართოს ღვინის ეროვნულ სააგენტოს განაცხადით. მსურველთა სიაკი ონიშენკოს უწყებას გადაეგზავნება, რის შემდეგაც სანიტარული უწყება საქართველოში სამუშაო ჯგუფებს გამოაგზავნის და ეს ჯგუფები ქართული ღვინის ხარისხში ამოწმებენ. იყო ესეთი შეთანხმება, რომ ერთნაირი პირობები ყველასთვის და ვისაც ექნება სურვილი, რომ დაბრუნდეს ამ ბაზარზე, ყველა განაცხადი უნდა ყოფილიყო მიღებული. ეს იყო ამ მოლაპარაკების პროცესში განხილული. ამაზე ჩვენ და საბედნიეროთ ეს შეთანხმება მიღწეულია. რომ გამოვრიცხოთ რაიმე მიუკერძოებლობა და რომ იყოს ყველა კომპანიისთვის თანაბარი სასტარტო პირობები, ჩვენ კომპანიებს განუცხადებთ, რომ ვიღებთ განცხადებებს კომპანიებისგან, ვაფიქსირებთ სურვილს კომპანიების, რომელსაც უნდა რუსეთის ბაზარზე მუშაობა და დაბრუნება. ამის მერე ამ სიებს ვათანხმებთ რუსულ მხარესთან და კეთდება ერთიანი ჯამური სია და ამ ჯამური სიის შეთანხმების შემდეგ უკვე იგეგმება რუსი სპეციალისტების ვიზიტი, რომ დაიწყოთ კომპანიების შემოწმება. წარმოებელი კომპანიების წარმომადგენლები მოლაპარაკებების შედეგებს დადებითად აფასებენ და მზადყოფნას გამოთქვამენ, გაიარონ შემოწმება, რათა მათ მიერ წარმოებული პროდუქცია რუსულ ბაზარზე მოხვდეს. მართლაც შედეგიანი იყო ჩვენი დელეგაციის ვიზიტი მოსკოვში. ჩვენ მეღვინეები ყველა ველოდებოდით ამას, ასეთ შედეგს, და კარგია, რომ ჩვენი იმედები გამართლდა. ჩვენი კომპანია პრინციპში მზად არის. ძალიან საინტერესო იყო შედეგი. ეხა შედეგმა რა გვანახა, რომ განწყობა იმ ხრით აბსოლუტურად შეიცვალა. კარგისკენ.
ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ამბობს, რომ რეგისტრაცია და ღვინის ხარისხის შემოწმება ერთ-ერთის ვადაში უნდა მოხდეს, განაცხადების მიღება კი ღვინის ეროვნულ სააგენტოში უკვე დაწყებულია. დიდი მადლობა თამარ გოგისაშვილის საუბრობდათ პირდაპირ ეთერში. თბილისში პურის საშუალოდ 10 თეთრით გაიაფთა. პურის მრეწველთა კავშირის თავმჯდომარე აფხაზურის განცხადებით, ყოველ პერიოდში ქვეყანაში ფქვილის იმპორტის გაზრდა კონკურენტულ გარემოს შექმნის და პურპროდუქტებზე ფასების დაწევას გამოიწვევს. მისივე თქმით, ფასის კლებას რუსეთიდან და უკრაინიდან ფქვილის იმპორტის გაზრდა განაპირობებს. გაიხსნა ფქვილის ბაზარი, შემოვიდა სხვადასხვა წარმოების, სხვადასხვა ქვეყნებიდან ნაწარმოები ფქვილი. ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაც ჯანსაღი კონკურენცია ფქვილის ბაზარზე წარმოიქმნება, რაც თავისთავად შექმნის იმ სიტუაციას, რომ მეწარმეს ექნება საშუალება, როგორც ფასში, ასევე ხარისხში, გააკეთოს არჩევანი. აქედან გამომდინარე, ეს ალბათ ფოკუსირდება ფასებზე. თურქეთიდან შემოტანილი კარტოფილის კიბოთი დაავადებული 25 ტონა კარტოფილი უკვე განადგურებულია. ტვირთვის აზღვარზე შეამოწმეს და საკარანტინო დაავადების აღმოჩენის შემდეგ შემოსავლების სამსახურმა ინფორმაცია სურსათის ეროვნულ სააგენტოს მიაწოდა. უწყებამ იმპორტირებული კარტოფილი დააყადაღა და მისი განადგურება დღეს თბილისის მყარი ნარჩენების პოლიგონზე მოხდა. შემოსავლების სამსახურსა და სურსათის ეროვნულ სააგენტოში აცხადებენ, რომ დაავადებული პროდუქციის შემოტანა შესაძლოა მოხდეს, თუმცა საზღვარზე ყველა ტვირთვის შემოწმებას გადის და მისი შიდა ბაზარზე მოხვედრის შანსი ძალიან მცირეა. როგორ მოხდა საშიში დაავადების მქონე კარტოფილის შემოტანა და შემდგომ მისი განადგურება? რამდენად არის ქართველი მომხმარებელი დაცული უვარგისი პროდუქციისგან? ნახეთ 9 საათზე ნინო ქავთარაძის სიუჟეტში. სარფის საბაჟოზე შემოვიდა კარტოფილის კიბოთი დაავადებული კარტოფილის სავსე კონტეინერი. ეს კონტეინერი მოხდა ევროკავშირის მიერ დამტკიცებული რისკების პროგრამაში და მასივე დაექვემდებარა მონიტორინგს. ეს ლაბორატორიამ უკვე გამოაქვეყნა პასუხები იმის შესახებ, რომ კარტოფილი დაავადებული იყო კარტოფილის კიბოთი, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს არის საკარანტინო დაავადება. ამის შესახებ ესერად ეცნობა სურსათის უვნებლობის სამსახურს. მოხდა კონტეინერის დაყადაღება, ეს თვირთი ექვემდებარება განადგურებას. კარტოფილის კიბო არის საშიში სოკოვანი დაავადება, რომელიც არის საკარანტინო. ნედლეულად სათესლემასალად მისი გამოყენების შემთხვევაში ხდება მიწის დაბინძურება. 15-20 წლის განმავლობაში ძლევს ნიადაგში და არის სიცოცხლის უნარიანი. ამიტომაც სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მიიღო გადაწყვეტილება ამ მასალის 25 ტონა კარტოფილის განადგურების შესახებ. შესაბამისი წესების დაცვით მოხდა მისი უტილიზაცია თბილისის მყარი ნარჩენების ნაგავსაყრელზე. და ინფორმაცია მცირეწლოვანი ბავშვის შესახებ, რომელსაც დახმარება სჭირდება. 3 წლის ლუკა კაშია სხეულის 14%-იანი დამწრობით იაშვილის სახელობის დამწრობის ცენტრშია მოთავსებული. ლუკას უკვე გაუკეთდა კანის გადანერგვის ერთი ოპერაცია, თუმცა მას კიდევ 3 ოპერაცია ჭირდება. ლუკას მხოლოდ დედა პატრონობს, რომელსაც დამხმარე არ ყავს, ოჯახი სოციალურად დაუცველია. ლუკას ამ ეტაპზე მხოლოდ პირველადი მოხმარების ნივთებსა და მისთვის განკუთვნილ სპეციალურ საკვებს საჭიროებს, რომლის შეძენის საშუალებაც ოჯახს არ გააჩნია. 3 წლის ბავშვს ნახევრის ასაკში ცერებრალური დამბლის დიაგნოზი დაუსვეს. უახლოეს მომავალში დაგეგმილია კანის გადანერგვის მეორე ოპერაცია. დახმარების მსურველებს შეუძლიათ დაუკავშირდნენ ლუკას მშობელს ტელეფონის ნომერზე 558-93-59. ვიმეორებ ნომერს 558-90-93-59. თითქმის 22 დღე 23 დღე იმყოფებოდა ოპერაცია. ჩაუტარდა პროფესორ კუნალოვის ექიმებს მეთვალყურეობის ქვეშ, ბატონი გოგა ქაშიბაძეს კუნალობით, რეამინაციის კუნალ ექიმ ბატონი გოგი წერეთელი და დღემდე უკვე მეორე ოპერაციას ექვემდებარებოდა. ავით ღვთისწყალობით ექიმ პროფესორების იმედით, მაქსიმის იმედი, რომ ისევ შეძლებს რეაბილიტაციის ცენტრს გაუბრუნდეთ ვარჯიშები და რაღაც პირველი ნაბიჯები ჩვენ შევძლოთ დამოუკიდებლად. დაქვემდებარებული არიან დიეტურ საჭმელებს, უმარილოზე, ხორცის და ფაჩმის დაბლენდერებული იმაზე, რომ ეს კვების დიდი მნიშვნელობა პირველად ეტაპზე, რომ ბავშვმა დაძინოს ის ეტაპი, რასაც ქვია პროფესორების დახმარებით ოპერაციაზე ორგანიზმი იყოს იმუნიტეტისთვის მზად. მას ჩაუტარდა ჯერჯერობით ერთი ოპერაცია კანზე და წვივის წინა ზედაპირზე მოხდა საკუთარი კანის გადანერგვა, ოპერაციამ წარმატებით ჩაიარა. შემდგომში გეგმავთ შემდგომ ოპერაციებს, 3 ან 4 ქირურგიული ჩარევა მას დაჭირდება, რაც ამ მოხდეს მისი კოჭვის სახსრის, ტერფის და მუხლის სახსრის ფუნქციის შენარჩუნება და ღია ჭრილობების დახურვა.
ევგენი მიქელაძის სახელობის სიმფონიური ორკესტრის განთავისუფლებული თანამშრომლები სამსახურში აღდგენას ითხოვენ. მუსიკოსები ორკესტრში არსებულ პრობლემებზე სასაუბროდ დღეს კულტურის მინისტრს შეხვდნენ. 38 მუსიკოსი ორკესტრიდან ერთი თვის წინ გაათავისუფლეს, როგორც თავად ამბობენ. ორკესტრის დირიჟორმა ნიკოლოზ რაჭველმა ისინი ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე დაითხოვა. სამსახურიდან დათხოვნილი მუსიკოსები ამბობენ, რომ აღდგენის შემთხვევაში ნიკოლოზ რაჭველთან არი თანამშრომლებენ. მინისტრს ისინი ორკესტრის ძველი დირიჟორის ვახტან კახიძის დაბრუნების მოთხოვნითაც მიმართეს. უკვე ორჯერ შევხვდით ბატონ მინის გურამო ბიშარიას და ძალიან თბილად მიგვიღო, ძალიან წუხს რა იმოზე რაც მოხდა და შეკვირდა რომ ყველაფერს იღუნებს, რათა ქუჩაში არ დარჩენ რა როგორც ესეთი და ყველაფერს იღუნებს იმოზე რომ დაგვაბრუნოს სამსახურებში და შემდეგ გაიყვეს თუ რა იქნება და როგორ იქნება. ხერხულია საკუთარ თავზე ლაპარაკება და კაი პროფესიონალები არიან გაშვებულები. ხა წარმოიდგინეთ კონცერტმეისტერები, წამყვანი ორკესტრის და ჯგუფების არიან გაშვებულები. ესე კარგი მუსიკოსები იყვნენ, ხო? მაშინ წამყვანებად ვინ დანიშნავდნენ? და დროა გავიგოთ, რაზე იქნება საუბარი. გადაცემა ბიზნესის დროში, ამას მისი წამყვანი თეა შველიძე გვეტყვის. თეა, მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით, ვასიკო. თემა, რომელზეც ვისაუბრებ, ჩვენ არაერთხელ გავგიკეთებია გადაცემაში, თუმცა დღეს უკვე შეგვიძლია კონკრეტულ შედეგებზე საუბარი. ამ შემთხვევაში საუბარია ქართული პროდუქციის რუსულ ბაზარზე დაბრუნებაზე. როგორც ცნობილია, ქართული დელეგაცია უკვე დაბრუნდა საქართველოში მოსკოვიდან და უკვე შედეგებსაც აჯამებს. ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან დავითაშვილი და ამავე თემაზე ჩვენ გავაგრძელებთ ამ თემას უკვე გვეყოლებიან თბილღვინოს გენერალ დირექტორი გიორგი მარგველაშვილი და ბადაგონის გენერალური დირექტორი გიორგი სალაყაია. როგორც ცნობილია, პირველ ეტაპზე სწორედ ალკოჰოლური და არაალკოჰოლური სასმელების დაბრუნება იგეგმება რუსულ ბაზარზე. არ გამოგჩეთ ბიზნესის დროის 8 საათზე დაიწყება მეცხრე აღზე. საინფორმაციო სამსახური კი პირდაპირ ეთერში თამთა სანიკიძესთან ერთად ზუსტად 9:00-ზე დაბრუნდება პროექტი.